იყო დრო, როცა კლავდნენ ადამიანებს, მაგრამ იყო ასასინ კრედიტ. ის აშიში იყო კალეჩე. იგი ყველას კლავდა ძირინდენ ოფიცო. მას ყავდა გუნდი ასასინ კრედიტ. მოთხე ასასინი შეუჩერებელი კაცუნების კალეჩე. ისინი კლავდნენ ყველა ჯარის კაცს, რა თქმა უნდა, არც ერთ ტოვლნენ. იგი ძალიან საშიშები იყვნენ. რა თქმა უნდა იყვნენ, ნახეთ რამდენია დასატირებენ. კლავნენ და აქ იყო ქაოსი. ომი წამოიწყეს დედუნი, ეგრე მითხარი. ჰო, ომი იყო. აბა, რა გინდა? ოი, დედა! უნაითი! ჭირიქა კატო აქ აქ ქვილიქა.